აბა რუსოს ნამუშევრები შეგვიფასეთ. ესე იგი, შეატყობთ, რომ ძალიან მიყვარს საყურეები და მწვანე ფერი. მოკლედ, დავიწყე საყურეების კეთება ისე, რომ ყოველდღე რომ სხვადასხვას იკეთებ, ხო იცით და ყველა რო გეკითხება სად იყიდე და შენ რო ამბობ რომ მე თვითონ გავაკეთე, ეს იყო ძალიან მაგარი და ეს არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი საყურე, რაღაცა ცოტა უფრო მებრძოლი სტილის. ვიკინგურ სტილში, კი, ეს რაღაცა სადმე ისეთ სერიოზულ რამეზე რომ მივდივარ ხოლმე, ამას ვიკეთებ ხოლმე. მაგრამ ბეჭდები არის, აი ეს არის ჩემი ორი საყვარელი ბეჭედი. ეს ორივე კარგია, მაგრამ აი ის მეორე, იცი შენ რომელიც მოწონს, აი ეს. ხო? ხო, აი ეს არის ძალიან მაგარი. აი ამაზე რა მომწონს, იცი მას, რომ მე რაღაც ექსპერიმენტი მოვინდომე და თქვენ რო წამომყევით. კი, და რომ ეს სერია გავაგრძელოთ. ხო. და აი ამას მართლაც ვაპირებ, რომ გავაგრძელო. ეს მეორე ბეჭედი? ეს მეორე, ეს ხო, ეს ესეთია რაღაც. თვითონ ქვა ლამაზი, მაგრამ ნუ ჩასმაზე ვიმეცადინი აქ, მაგრამ ჩასმაზე ამაზეც ბევრი ის პირველი ეს იყო პრინციპში ბეჭედი, რომელზეც ჩასმა ესე ვთქვათ კი. ნუ ეს არის ხო, ჩემი ეს ერთ-ერთი საყვარელი მწვანე სტაფილოსფერი ძალიან მომწონს და ეს კულო. თან რა არის, იცი რომ შენი რაღაცა სტილი დაიჭირე რა, რაღაც ხაზი დაიჭირე ხო? ხო, იცი და თქვენ დამეხმარეთ ამაში რა. მიყავს ერთ რაღაცა საინტერესო რაღაცა. ეს უნდა ყველა ვარიანტში რაღაც სერია გავაკეთოთ. ამას ვაპირებ, რომ ეხლა საყურეებზე გადავიდე ამ სტილში და თან ოქსიდირებულია ზემოდან. ამაზე დიდხანს მუშაობდი, კი და ანუ და ბევრი რამე ვისწავლი, აი მილის გაკეთება, ფაქტურის გაკეთება, ქვის ჩასმა, ბეჭდის აი ზომა ისე რომ ვთქვათ ზემოდან სხვა და ბევრი რამე ვისწავლი ამ ერთი ნამუშევრით რა. კაია, ძალიან კაი. მადლობა. კიდე გვაქვს რამე? კი, მაგრამ ეს მერე იყოს. კაი, მადლობა რუსო.